ყველაზე ინფორმატიულია და სასურველია ამ დროს ალერგოლოგიური ტესტის ჩატარება. ალერგიას ტემპერატურული რეაქცია არ ახასიათებს. მისი ძირითადი ჩივილები გამოიხატება თვალების ქავილით, ცხვირის ქავილით, სურდოთი და ცემინებით, რომლის ხანგრძლივობა გაცილებით მეტია ვიდრე სურდოს დროს. გაზაფხულზე ალერგია ძირითადად გამოწვეულია ყვავილის მტვერის მაღალი კონცენტრაციით ჰაერში. შესაბამისად, ვეცადოთ ნაკლებად ვიყოთ გარეთ, სახლში მოსვლისას დავიბანოთ ხელები, სახე, ოთახი დავამუშავოთ სველი წესით და ხშირად გავანიავოთ. ანტიალერგიული პრეპარატის შერჩევა მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული, მათ შორის მნიშვნელოვანია ალერგიის ტიპი, სიმპტომების სიმძიმე და პაციენტის ასაკი. ამიტომაც ჩემი რეკომენდაცია იქნება მედიკამენტის შერჩევა მივანდოთ ექიმს.